Tobacco City 30 გაძვირდა როგორც BMG-ს British American Tobacco-ს კორპორატიულმა და იურიდიულმა დირექტორმა ზვიე ცხვიტარიძემ განუცხადა საქმე არა რომელიმე ერთ კონკრეტულ ბრენდს არამედ ყველა დასახელების პროდუქციას ეხება. მისივე თქმით Tobacco-ს პასე წელს უკვე მეოთხედ გაიზარდა რაც არც ერთ წელს არ მომხდარა. პირველ ეტაპზე ზრდა 50 თეთრი იყო, მეორეზე 50, ხოლო შემდეგ 40 და 20 თეთრი ბოლოს. სწორედ ზვიე ცხვიტარიძე გვერდება პირდაპირ ეთერში თემასასაუბროდ. ზვიე გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Pirlo rikshi minda kitkhot gadzvirebt aksizis efekti amoçurulia tu ara tambakos astvat pashi tu unda veldot kide upro gadzvirebas tambakos produktis. Ki batono madloba moçovistvis samtskhord aksizis efekti arari amoçuruli. Ის მოვლენები როგორც ვიცით და ყველამ ვიცით უკვე ფაქტიურად ამ აქციის რადიკალური ზრდის გამო რომელსაც ადგილი ჰქონდა იანვარში ამ წლის იანვარში 52% გაიზარდა აქციზი და შესაბამისად მოგვიწია ჩვენ ფასის თანდათანობით ზრდა იმისთვის რომ ეს ვთქვათ უხეშად მძიმე ეფექტი არ მიგვეღო ჩვენი მოხმარებლების მხრიდან ამიტომ როგორც ახსენეთ რამოდენიმე 4-4 ჯერად მოხდა აქციის ფასის ზრდა მაგრამ სამცხოვრად ზოგადად აქციზი ერთ-ერთ აბსოლუტური მაჩვენებელი ერთ კოლოფსა დაახლოებით 2.30 2 ლარი და 30 თეთრი. შესაბამისად ჯერჯერობით მიღწეული არის ნიშნული არის ლარი და 90 და ანუ კიდევ რა თქმა უნდა ვთქვა 30 თეთრი კიდევ დარჩა. ანუ თუ ასე ვთქვა დარჩა ასე აქციზი გადასახადი როგორც არის და არ იქნა ცვლილებები, ანუ ამასთან დაკავშირებითაც გითხრათ მომავალში როგორი არის ასე ვთქვა დათქმა თქვენ კონდათ მათ შორის ფინანსამინისტროსთან საუბარი ამ თემთან დაკავშირებით და მითხოვდით კიდე რაღაც გარკვეული თამაშ წესების შემო შოვებას რომ წინასწარ წოდნოდათ როგორი იქნებოდა აქციის ზრდის განაკვეთები წლების განმავლობაში ანუ 2020 წელს ეტაპობრივად რამდენიმე გაძვირების ასე ვთქვათ პერსპექტივა არსებობს მინიმუმ ალბათ 40 თეთრ ხო კი ბატონო, ანუ მთელი мотиваცია ჩვენი თამბაქოს ინდუსტრიის არის ის, რომ ჩვენ გქონდეს სამოქმედო გეგმა. აი, ეს ყველაფერი ეს პრობლემები, რაზეც ახლა საუბრობთ, რომ მომხმარებელი დგება ესე მდგომარეობაში და ცაიტნოტის რეჟიმში მუშაობთ, არის დაკავშირებული აი ამ სააქციო გეგმასთან. ეს სააქციო გეგმა აქვს ყველა ქვეყანას და მრავალგზის ხაზი გავუსვით, რომ იგივე უკრაინასაც და მოლდოვასაც, რომელიც ასოცირების შეთანხმების ქვეყნებია, მათ ეს გეგმა გააჩნიათ. შესაბამისად, ეს გეგმა თუ გვეწოდინება უკვე როგორც სახელმწიფოს, ასევე კომპანიის ებსა დიდ და ასევე მოხმარებელსაც დიდი ხნით ადრე ეწოდინებად როდის და რანაირად მოხდება გაძვირება და შესაბამისად მათზე არ აისახება ეს ცუდად. მაგრამ იმიქიდან გამომდინარე რომ რაც რა პროცესებსაც ახლა აქ ადგილი და პლუს რა თქმა უნდა ამას ემატება ინფლაციაც და ლარის დევალვაციაც, რადგან ჩვენ როგორც ისეთ კონტრაქტები მომწოდებლებისგან, ანუ ქარხნებისგან ჩვენ ფიქსირებული გვაქვს ყარვალიტაში, დოლარში, ევროში ან ფუნტში. შესაბამისად ეს ყველაფერი ძალიან ვთქვა არა კარგი და ისახება ამ ფასზე და პლუს რა თქმა უნდა ეს წამგებიანია ქვეყნისთვის და სახელმწიფოს ბიუჯეტისთვის რადგან ეს აქციის შემოდინებები რომელიც წელს 400 მილიონით არის შემცირებული და ამას ეჭქვეშ აღარავინ არაყენებს იმედია რომ მსგავსი ვთქვა შეცდომები რაც იქ წელს იანვარში დაშვებული არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი წელს რაც იდგა მათ შორის თქვენ ინდუსტრიის ხრიდან და ბოლოს ასე ვთქვა ამაზე საკანონმდებლო ორგანოში საუბრობდნენ რომ ეს ნამდვილად ასე ვთქვა ფისკალური ეფექტი ამის საკმაოდ დიდი იყო ბიუჯეტზე გავლენა დაახლოებით 400 მილიონის პარგლებში დაჭრილი თამბაქოს აქციზის საკითხი, მისი რეგულირების თემები, რომელიც კანონპროექტის მიღებული იქნა. ასე ვთქვათ, სიგარეტის ჩვეულებრივი თამბაქოს გაძვირების შემდეგ მოხმარებლები გადავიდნენ დაჭრილ თამბაქოზე, რომელიც დერეგულირებული იყო და იყო იაფი, რომელიც ასე ვთქვათ გაძვირდა კიდევ. აქედან გამომდინარე ჩდება უფრო მეტი რისკები, ასე ვთქვათ ჩავიბაზრის არადეკლარირებული თამბაქოს შემოტანის 2020 წელს. საპრევენციო და ასე ვთქვათ მათ შორის ფინანსამინისტროს საგამოძიებო სამსახური სხვადასხვა უწყებები რომელიც პასუხისმგებლები არიან ამაზე ანუ თქვენ ამ რისკებს თუ ხედავთ და ეს საკითხები თუ დგას დღის ეს რიგში ძალიან კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ეს საკითხები დგას დღეს წესში დღესაც. ჩვენ რა თქმა უნდა ზოგადად კარგი ურთიერთობა გვაქვს და თანამშრომლობის კარგი რეჟიმი ფინანსთა სამინისტროსთან, შემოსავლების სამსახურთან თუ ფინანსურ პოლიციასთან, მაგრამ აქ მთავარი არის ასევე მიმუშაოთ, ვთქვათ, იმ რეჟიმში, რომ რაღაც კონკრეტული დაპირებები რაც იქნება გაცემული, ეს დაპირებები შესრულდეს. ჩვენ შუა პერიოდში ამ წლის, როგორც იცით, ჰქონდა შეხვედრა მინისტრთან და გაფართოებული
რეჟიმში და იქ ვისაუბრეთ ორ ძირითად თემაზე. ერთი იყო, რა თქმა უნდა, ამ დაჭრილ თამბაქოს რეგულირება და ნუ საბოლოოში როგორც იქნა მიღწეული იქნა და დავარეგულირეთ, მაგრამ მეორე იყო ეს ამოქმედო გეგმა, ანუ 3-5 წელიწადზე გაწერილი სამოქმედო გეგმა, რომელიც საგადასხადო კოდექსის ნაწილი გახდება აქციზის დასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს დაპირება სამწუხაროდ დაპირება დარჩა. რა შეეხება ამ არალეგალურ ვთქვათ შემოდინებებს, ეს არალეგალური შემოდინებები უფრო გაიზრდება და უკვე გაზრდილია, იმიტომ რომ ამოღებები, აი რაზეც ამოღებები მეტყველებს ამაზე, რომელიც ფინანსური პოლიციის მხრიდან ცალსახად გაზრდილი არის შემოდინებები სომხეთიდან და ესეც მოსალოდნელი იყო, რადგან დაჭრილ თამბაქოს ანაცვლებს ფაქტიურად არალეგალური სიგარეტი ეს ნაკადი. ამას ვერ შევაჩერებთ მთელი რიგი ევროპული ქვეყნები, მთელი რიგი და ყველა ევროპული ქვეყანა ამას ვერ აჩერებს. დაახლოებით 10 მილიარდი არის აქციზური დანაკარგები მარტო ევროგაერთიანების მასშტაბით, ამიტომ ეს ისეთი სენია, რომელსაც ვერანაირ ტექნიკური საშუალებებით ვერ გავაკეთებ. მხოლოდ სააქციზო პოლიტიკა. კი ბატონო, მადლობა. ზვია ცხვიტარიძე იყო ჩვენი სტუმარი, ბრიტიშ-ამერიკან თამბაქოს კორპორატიული და იურიდიული დირექტორი.